მოგესალმებით ეთერში გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინა სარიძევარ. დღევანდელ გადაცემაში პროექტზე მედიის თავისუფლებისა და მოქალაქეთა მონაწილეობის ხელშეწყობა, საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომების გზით ვისაუბრებთ მედიის ინფორმაციისა და სოციალური კვლევების ცენტრის ხელმძღვანელებთან, ნეკა ბასილაიასთან და მამუკა ანდღულაძესთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა, ძალიან დიდი რომ გვსტუმრობთ. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო გადაცემა ყველის თემის აქტუალურობიდან გამომდინარე და თქვენი პროექტის შესახებ პირველში თქვენთან გადმოვალ კითხვით, რომ გითხრათ რა არის ამ პროექტის მიზანი, შინაარსი, რამდენი ხანი ხორციელდება და ზოგადად ხო, რა გეგმა აქვს დასახული პროექტს. დიდი მადლობა, მოგესალმები თქვენ და მივესალმები ჩვენს მსმენელს. ჩვენი დიდი მადლობა მოწვევისთვის, სტუდიაში მოწვევისთვის. ჩვენი პროექტის მიზანი პირველში ვიტყოდ იმას, რომ პროექტი ხორციელდება ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით, დემოკრატიის მცირე გრანტების პროგრამის მხარდაჭერით, უფრო სწორად, და პროგრამა მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს ერთის მხრივ მედიას, ხელი მიუწვდებოდეს საჯარო ინფორმაციაზე და მეორეს მხრივ გააქტიუროს მოქალაქეები, რათა უფრო აქტიურად გამოითხოვონ საჯარო ინფორმაცია და ჩაერთონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, როგორც აქტიური მოქალაქეები და ამითი რაღაცნაირად გაზარდონ სახელმწიფოს მთავრობის ანგარიშვალდებულება და პასუხისმგებლობის საკითხი. ჩვენ პროექტი დავიწყეთ 2023 წლის სექტემბერში და 2023 წლის სექტემბერში და დღემდე ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოს ფარგლებში 40-ზე მეტ მედია საშუალებასთან, მათ ვეხმარებით როგორც საჯარო ინფორმაციის მოთხოვნების მომზადებაში, ასევე ჩვენ შევქმნით ბაზა, სადაც შესაძლებელია რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ ნახოს მთელი წლის განმავლობაში ამ 40-ზე მეტი მედია საშუალების მიერ საჯარო უწყებებიდან მოთხოვნილი საჯარო ინფორმაცია და შედეგი, რომელიც დადგა. აი, საინტერესო, რამდენად დაქვს ახლა მოქალაქეებს, ეს საუბრობდით, რამდენად დაქვს მოქალაქეებს, ასე ვთქვათ, გამოცდილება, დავარქვათ თუ ცნობიერება, აი და კულტურა საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის, რამდენად ხშირად ხდება თუ არის ამის შეფასების საშუალებას თუ გვაძლევს არსებული? ჩვენ შეგვიძლია ძირითადად უფრო ვისაუბროთ ჩვენ პროექტის ფარგლებში უფრო მეტად მედიაზე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მოქალაქეებს შორის ეს ჯერ კიდევ არის, თუ არ ჩავთვლით რა თქმა უნდა აქტივისტებს, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან დაკავებულები ამ საკითხით, მოქალაქეების შემთხვევაში ჯერ კიდევ საუბრობთ იმაზე, რომ მაქსიმალურად უნდა გავზარდოთ მათი ცნობიერება, რაც არის ასევე ერთ-ერთი მიზანი ჩვენი პროექტის. რაც შეეხება მედიებს, ჩვენ აი შემიძლია მოგაწოდოთ სტატისტიკა კიდევაც. აუცილებლად გითხრათ ამის შესახებადაც. ბატონო, მომკა თქვენთან გადმოვალ კითხეთ, აი საინტერესო არის, ხშირად მოქალაქეებს გონიათ ხოლმე რომ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა და საჯარო ინფორმაციის მიღება არის საჯარო უწყებების კეთილი ნება და არა ვალდებულება. რომ გითხრათ, აი რას გვეუბნება კანონი, რისი უფლება აქვს მოქალაქეს და რისი უფლება აქვს ორგანიზაციებს და ზოგადად რა ვალდებულება გააჩნია საჯარო უწყებების ამხრივ? კიდე ერთხელ უერთდები კოლეგას და მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელ მაყურებელს. როგორც გამოხატვის თავისუფლება, ნებისმიერ სხვა ძირითადი თავისუფლება, რაც საზოგადოებაში უფრო ფართოდ არის გაცნობიერებული, ანალოგიურად არის საჯარო ინფორმაციაზე წვდომა ასევე ერთ-ერთი კონსტიტუციური უფლება, რომელიც გარანტირებული არის ყველასათვის. და ჩვენ გვაქვს ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში სპეციალური თავი საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით და ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება. ანუ როგორც სახელმწიფოს ვალდებულება არის დაიცვას გამოხატვის თავისუფლება, დაიცვას ჟურნალისტების უფლებები და ეხლა დღეს არის 5 ივლისი და ჟურნალისტების უფლებებზე მოიტანა სიტყვა, არ შეიძლება კიდევ ერთხელ სოლიდარობა არ გამოუცხადო ყველა ჟურნალისტს, ყველა მედიის წარმომადგენელს, როგორც ჟურნალისტს, ასევე ოპერატორს და ასე შემდეგ, ვინც დაზარალდა იმ დროს და
მაინც იმ თული პირობების მიუხედავად მაშინაც დღესაც აგრძელებს საკაშუქებას და ხელისუფლება ნაცვლად იმისა რომ კონცენტრირდეს მის მთავარ მოვალეობებზე ეს პირველი ნიშნები იყო თქვა ხელისუფლება რა მიმართულებით მიმდინარე მიდის და მაგალითად ლექსონ ლაშქაროვას გარდაცვალების ფაქტი შეისწავლა ორგანიზატორები დაისაჯა პირიქით ეწელა ავტორიტეტის ინფორმაცია კი ბატონო და ეს საჯარო ინფორმაცია ეს ვალდებულება დაიცა ანუ სახელმწიფოს აქვს ვალდებული. ეს დაცვა ნიშნავს, რომ უჩვენებს უფლებების დაცვა არის ვალდებული საჯარო ინფორმაციის გაცემა. ნებისმიერ პირს, როგორც უბრალოდ ჟურნალისტები თავის პროფესიიდან გამომდინარე სამხედრო სექტორის წარმომადგენლები პროაქტიულად იყენებენ ამ უფლებას და ხშირად იყენებენ და ხშირად მიმართავენ სასამართლოს. ხშირად სასამართლოს მიმართვა არ არის კარგის ნიშანი, არის იმის ნიშანი, რომ სისტემა მუშაობს, ცალკე პრობლემა არის უსერიოზული ესე თავად სასამართლო სისტემა როგორ მუშაობს, მაგრამ ანალოგიურად მოქალაქეებს აქვს უფლება. ნებისმიერ პირს ნიშნულობა არ აქვს საცხოვრებს ქვეყნის რომელ რეგიონში. შეუძლია გამოითხოვოს საჯარო ინფორმაცია ნებისმიერ უცხოებიდან, რომელიც ფინანსდება ბიუჯეტიდან. ეს იქნება ცენტრალური ბიუჯეტი თუ ადგილობრივი ბიუჯეტი. ამიტომ მაგალითად, რადგან ფიზიკურად ახალციხეში შემოყოფებით, ახალციხეში, ახალციხის რაიონში აცხოვრებელს შეუძლია როგორც ადგილობრივი საკრებულოდან, მერიდან გამოითხოვოს საჯარო ინფორმაცია ან სხვა უცხოებიდან, ასევე პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, პარლამენტის წევრები, საკრებულოდ ასე შემდეგ. ანუ არ არსებობს განსხვავება გამნაკლისი, ერთი ანუ ეს არის უფლება, მეორე არ ახარ ვალდებული ამკიცო რატო ითხოვს საჯარო ინფორმაციას, თუნდაც ვებგვერდზე იყოს. ეს ვისაც თულმა აქვს ინტერნეტზე გასაგები შეიძლება თავისთაც ნახოს, მაგრამ არასდროს ვალდებულება გინდა თქვა ინტერნეტის. ამიტომ ეს არის უფლება, ეს არის კონსტიტუციიდან გამომდინარე, დეტალები არის გაწერილი ზოგადი ადმინისტრაციულ კოდექსში. მე თუ დრო დაგშვება, ცალკე ვისაუბრებთ, რომ სპეციალურ კანონპროექტიც არის უკვე თითქმის 10 წელი მომზადებული, რომელიც არსებულ მდგომარეობას თვისობრივად აუმჯობესებს, ჯერ კიდევ დაახლოებით 9-10 წლის წინ სამოქალაქო სექტორმა სოროს ფონდის აქტიური დახმარებით საქართველოს იუსტიციის სამინისტრო იყო ჩართული, უყურებდნენ როგორ მუშავდებოდა კანონპროექტი, დააპირდნენ სამოქალაქო სექტორს, რომ ამ კანონს შეიძლება შეიტანენ, პლუს ამას ასე ანუ ახალ კანონს მიიღებდნენ, რომელიც თვისობრივად უფრო გაადვილებდა ამ ხარისხობრივად გავადვილებდა მოქალაქეებს და უფრო ეფექტურს გახდიდა ამ უფლების რეალიზებას, მაგრამ სახელმწიფო როგორც ბევრი სხვა უფლებები, რომელიც საერთაშორისო პროგრესიდან მომდინარეობს, არათუ არ მიიღო ინიციირებაც არ მოახდინა. ნახლავთ იმისა, რომ დღეს საუბრობდეთ ევროინტეგრაციის გზაზე, იმ რეფორმებზე, მედიის თავისუფლებაზე, რეგიონის განვითარებაზე, სასამართლოზე, აჩვენებზე, დღეს საუბრობთ იმისა, რაც გვაქვს. ამიტომ ეს არის უფლება და შეგიძლიათ გამოითხოვოთ და ნუ გამონაკლისი არის, ეს არ უნდა იყოს სახელმწიფო, ანუ სახელმწიფო საიდუმლოება, კომერციული საიდუმლოება და პერსონალური ინფორმაცია. მაგრამ თვისობრივად და რაოდენობრივად, რა თქმა უნდა, ყველა სხვა დანარჩენი არის უფრო მეტიც და ეს დაწყებული გზებთან დაკავშირებული წყალი, ანუ ვის რა აწუხებს. პროფესიულად იქნება ეს ინდივიდუალურად ინტერესი, ახლა ქუჩაში გაივლი, თქვათ, ეს რეაბილიტაცია რამდენ ხასკდება, რა შეიძლება დაჭირდა, რამდენ თანამშრომელი მუშაობს, ბიუჯეტი როგორი არის, როგორ ნაწილდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ზღვარი არსებობს. ამიტომ ეს არის უფლება, რომელიც უნდა იყოს დაცული ნებისმიერ სახელმწიფო უწყებისგან და შეიძლება გამოითხოვოთ ეს. მადლობა დიდი. ო, ეგა საკმაოდ თითქმის ერთი წელი სრულდება, რაც აკვირდებით, ასე ვთქვათ, იღებთ ამ ინფორმაციებს მონაცემებს სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, აჯამებთ და ფიქრობ უკვე შეგვიძლია თქვათ გარკვეული შეჯამება, როგორი სურათი გვაქვს ქვეყანაში, როგორი არის პრაქტიკა სახელმწიფოსა და თქვათ სხვადასხვა სექტორების ურთიერთობაში. რამდენად აძლევს სხვადასხვა უწყებები ამ საჯარო ინფორმაციას მედია ორგანიზაციებს ამ შემთხვევაში და რამდენად კარგი არის ეს პრაქტიკა ან ცუდი? თუ შეგვიძლია თქვათ. აი ჩვენი ხა შემიძლია გაგიზიაროთ ჩვენი მონაცემები დღევანდელი მდგომარეობით ჩვენი პარტნიორი მედიებისგან მედიების ზე დაკვირვებით და შეგროვებადიებისგან შეგროვებული ინფორმაციის საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სულ 880 წერილი გაიგზავნა. ეს არის ის, რაც ჩვენ შევაგროვეთ. ამას დავაზუსტებ და არ ნიშნავს იმას, რომ ამაზე მეტი წერილი არ გაგზავნილა.
მთელი საქართველოს მასშტაბით, თუმცა 80 წელი გაიგზავნეს საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტის სხვადასხვა უწყებაში, საჯარო ინფორმაციის გამოთხოვნით, სადაც ითხოვდნენ მედია საშუალებებს საჯარო ინფორმაციას. აქედან მხოლოდ 353-ზე არის მიღებული პასუხი. რაც იმას ნიშნავს, 523 წერილი არის კანონით დადგენილი 10 დღის მიღმა. თუმცა 353-დან კიდევ სრულყოფილად დავწერთ. კი, შემდეგი ანალიზის დონეზე, ანალიზში ჩაშლილი გვაქვს უკვე სრულყოფილი ნაწილობრივი პასუხები, აქედან 353-დან ნახევარიც კი, ხო, ნახევარს ცოტა მეტი არის უფრო სწორედ სრულყოფილი პასუხი და 167-ია ეს სრულყოფილი პასუხი, მოკლედ რომ ვთქვა, ანუ 480-დან 167 პასუხი არის სრულყოფილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ მიღებულ წერილს აღარ ჭირდება დამატებითი დროის ხარჯვა, ძალისხმევის ჩადება ჟურნალისტების მხრიდან და კიდევ დამატებითი ინფორმაციის მოპოვება თუ დაზუსტება. და თუ შევხედავთ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის მდგომარეობას, ისიც ზოგად ტენდენციის მაჩვენებელია, აქაც მაგათად 97 წერილი შევიდა სხვადასხვა უწყებაში, მუნიციპალიტეტებში, სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და აქედა მხოლოდ 40 გაეცა პასუხი, საიდანაც 19 პასუხი შეიძლება ჩაითვალოს სრულყოფილად მხოლოდ. ხო, საკმაოდ დაცული არის, ასე ვთქვათ, მონაცემი, ფიქრობ, გვაძლევს ამ სტატისტიკა ამის თქმის უფლებას. რა შეგვიძლია ვთქვათ ამ სტატისტიკიდან გამომდინარე, რა დასკვნა შეგვიძლია გავაკეთოთ, რატომ იკავებენ თავს საჯარო უწყებები? ზუსტად ის მდგომარეობა, ხო, ზოგადად მედის მდგომარეობაზე, როდესაც არის საუბარი ქვეყანაში, სამომავლოდ ჩვენი შეფასება არის, რომ კრიტიკული მდგომარეობა ეს მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა, ანუ პროგრესული დემოკრატიული საზოგადოება, სახელმწიფოები, საერთაშორისო ორგანიზაციები დინამიკაში ხედავდნენ მდგომარეობის გაუარესებას და ნუ საერთოდ ეს რუსულმა კანონმა კიდევ უფრო ხარისხობრივად უფრო მძიმე მდგომარეობაში გადაიყვანა. თუმცა ის რომ თული იყო მდგომარეობა და სტატისტიკაზე რასაც ეკა საუბრობს, ეს ამას ხვდებოდით ცალკეული კვლევების მიხედვით, ინტერვიუების მიხედვით და ერთ-ერთი მიზეზიც ამ პროექტის ჩაშვებისა მდგომარეობა იმაში, რომ არსებული მდგომარეობა, თქვათ, როდესაც ცალკეული ჟურნალისტები, რომელიც თავის სამსახურიდან გამომდინარე მეტნაკლებად აქტიურად ითხოვენ საჯარო ინფორმაციას, ცალსახა იყო, რომ ნუ პრობლემა არის. ანუ ეს პრობლემა იყო დარჩება საქართველოს მთელ რეგიონში მეტნაკლები განსხვავებულობით და ამ პროექტის ერთ-ერთი მიზანიც ეს არის, რომ სტატისტიკა დავინახოთ. ანუ თვისობრივად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მოახერხებთ და თუ გაჩნია მედია რა აქტიურობით მუშაობს, გაჩნია რა თემებზე მუშაობს, ხო? ამიტომ ეს გაგრძელებად პროექტი უნდა იყოს. რა მდგომარეობა არის? აი, ეს არის პირველი ცდილობა, რომ თქვა ხელშესახებად კვლევის საფუძველზე დავინახოთ რა სტატისტიკური მდგომარეობა არის, ანუ პროაქტიულად რამდენი გამოითხოვება, არა დეტალურ შინაარსში შევდივართ, მაგრამ ეს სენსიტურობის მიხედვით დახარისხება და მათ შორის რეგიონების მიხედვით. იმიტომ რომ სერიოზული გამოწვევა იყო, ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ამ პროექტისა, იმიტომ რომ დავინახოთ ის, რაზეც ყველა ცალკე საუბრობს, კვლევის მიხედვით რა გვაქვს, მე პლუს დინამიკა როგორი არის, უარესდება თუ უმჯობესდება და მეორე ეს არის როგორც მედიის დახმარება, ეკავი საუბრა და მოქალაქეების დახმარება. ის, რასაც საუბრობთ, წინსწრებათაც სხვადასხვა ჩვენი კვლევებით, საერთაშორისო კვლევებით, ეს ადასტურებს, მართალი დასრულებული არ არის, მაგრამ ტენდენცია ასეთი არის, რომ პრობლემა არის სახელმწიფო უწყებები, ოღონდ როგორც წესი უმრავლესობაში, ასე იკითხებოდა, აბსოლუტურ უმრავლესობაში კოორდინირებულ ხასიათს ატარებს, რომ არ გაიცეს საჯარო ინფორმაცია. ანუ ეს ძალიან ცუდი სტატისტიკა ეს, რაც ეგ ამ მოიყვანა, როცა ვალდებულება გაქვს, აქ არ არის კეთილინება, მართალი ერთ-ერთი ყოფილი სახელმწიფო მინისტრის მოადგილე, ესა უკაცრავად ერთ-ერთი მინისტრის საუბრობა წლების წინ, მაშინ ქართულ ოცნებაში იყო კეთილინება გამომავლინდით, არ არის, ეს არის ვალდებულება საჯარო ინფორმაციის კაცემისა. ის რომ არ გაწოდებენ საერთოდ ამ პასუხს, არ გაწოდებენ ან
არაჭირ რომ ინფორმაციას გაწოდებენ ან პარდებს არღვევენ, რაზეც ხო თქვენც აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, აჩვენებს ამას. და მესამე მნიშვნელოვანი არის მოქალაქების მხარდაჭერა. რაოდენობრივად სტატისტიკა უფრო პატარა გვაქვს მოქალაქეების აქტიურობისა, მაგრამ თვისობრივადაც ახალი პროექტია, რომ პროაქტიულად ვეუბნებით, გაქვთ თქვენ უფლება და გამოიყენეთ. თან ეს ხო პირდაპირ მნიშვნელობით მედიისთვის ინფორმაცია არის მნიშვნელოვანესი პროდუქტი და მის მიერ წარმოებული მედია პროდუქტი, ან მაფუჭებადია, ამიტომ ინფორმაციის დროს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თან როდესაც კანონმდებლობით გავალდებულებს და ამას უწყებები, მნიშვნელობა აღარ აქვს ეს რეგიონში მომუშავე მედია ორგანიზაცია თუ დედაქალაქში, ან იმის სხვა მსხვილ ქალაქებში, თალსახარში, ისაც ქვეყანაში ხდება მედიის მიმართულებით და სამწუხაროდ სახელმწიფოს მიერ გადადგმული ბიუჯეტი პირდაპირ არის საპირისპირო დემოკრატიასთან, ეს არის კოორდინირებული და ორგანიზებული, რომ მედიას მაქსიმალურად ყველა მიმართულებით შეექმნას პრობლემა, მათ შორის საჭირო ინფორმაციის გაცემასთან. თუმცა აქვე ალბათ უნდა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თქვა მედიას თუ კი არ მიუძღვით საჭირო ინფორმაციას, ამით ხოლოდ მედია არ ზარალდება, ამით ზარალდება საზოგადოება, რომელსაც მედია უძლის ინფორმაციას, ხო? აკეთებით ახლა, როდესაც არის საარჩევნო წელი და არჩევნებში მოქალაქეების ინფორმირება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდებოდა ქვეყანაში, რა ხდება, როგორ იხარჯება ბიუჯეტი, რა აქტივობებს ახორციელებენ სხვადასხვა უწყებები და უამრავი სხვა თემა, რომელიც მიმულია სხვადასხვა სტატისტიკური თუ ფაქტობრივი ინფორმაციის დამუშავებაზე და ანალიზზე და შემდეგ უკვე რაღაც აძლევს მოქალაქეს საშუალებას რაღაცა დასკვნების გაკეთების. ანუ როგორც ხედავთ აი ამ ჩვენი სტატისტიკის მიხედვით, სწორედ აი ეს კრიტიკული ინფორმაცია აქამდე ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი მოქალაქეები და სწორედ იმიტომ ვერ მიდიოდა, მედიას უბრალოდ ამაზე ხელი ვერ მიუწოდებოდა. ანუ ესეც შეიძლება შევხედოთ ამ ჩვენს მოქალაქეს. არჩევნების დროს მოქალაქემ სახალხო თანხმები კოლეგას ინფორმირებული არჩევნა გააკეთოს. ადამიანმა შეიძლება თქვა საკუთარი აქტიურობის შედეგად, ნაცნობობის თუ საქმიანობიდან პროფესიულად საქმიანობა გამომდინარე, მეტნაკლებად იყოს ინფორმირებული, რა ხდება ქვეყანაში, რეგიონში, მსოფლიოში და ასე შემდეგ. თუმცა ის მედიის როლი მაინც ძალიან მნიშვნელოვანია გლობალურად რო შევხედოთ. და ამიტომ სახალხო თანხმებით, რომ როდესაც მედიას ეშლება ხელი ამას უკვე ამ შემთხვევაში საჯარო ინფორმაციაზე საუბრობთ, რომ მთელი სხვა რიგი პრობლემები არის ეს ხუთი ვლის სიცხო აღსენით, ერთ-ერთი სიმბოლური სამწუხაროდ. არა ერთ სიმბოლოებთან ერთად, როდესაც ხელისუფლება პირდაპირ ცდილობს ან არ დაიცვას, ან თავი ძალადოს მედიაზე, ეს არის მიმართული, რომ ანგარიშვალდებული არ არის საზოგადოების წინაშე. ანუ ხელისუფლების ნებისმიერი შტო, ნებისმიერი რგოლი, ცენტრალური თუ ადგილობრივი, არის ანგარიშვალდებული საკუთარი მოქალაქეების წინაშე, ვინც მათ ირჩევს და ასე შემდგენს ლეგიტიმაციას. ეს არ მიცემა ინფორმაციისა მედიისთვის, რა თქმა უნდა, მისი უშუალო უფლების დარღვევა არის ერთი, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს საზოგადოების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი არის. მედიას იმიტომ იცავს კანონმდებლობა, იმიტომ უნდა იცავდეს კანონმდებლობა და იმიტომ უნდა იცავდეს სახელმწიფო, რომ როგორც ინდივიდუალურად მაგალითად მათი უფლებების პროფესიულ საქმეებს დაცვა არის ერთი, ასე საბოლოო ჯამში ის პროდუქტი, რომელიც დაიდება და ის საზოგადოებამ გაიგოს, როგორ გადაწყვეტილებებს იღებს, ასაკეთებს, როგორ აკეთებს, რა გეგმები აქვს, როგორ შესრულდა და ასე შემდეგ და პლუს არჩევნების დროს ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. და ის რომ ფართო გაგებით საჯარო ინფორმაციას თუ შევხედავთ, ხშირად მსმენია რეგიონალური მედიებიდან, რომ ადგილზე, თქვათ, მაღალი რანგის პოლიტიკოსებსაც ჩამოდის მართველი პარტიიდან, პროსამთავრობო ნაციონალური მედიიდან იგებს, რომ ის ქალაქში ჩამოვიდა და იმის ნაცვლად, რომ მას ინფორმის შეატყობინონ დროზე გააშუქონ ამის შესახებ და თავის მსმენელს თუ მაყურებელს მიაწოდონ ინფორმაცია, ცენტრალური მედიიდან გებულობს, ისაც პროსამთავრობო იგივე გამოცდილება გვაქვს. ეს ხდება ყველა იმაში, ხო, ჩვენ რამდენი რეგიონში დავდივართ და მაგას ვიმეორებ, სამწუხაროდ რეალობა არის ის, მიუხედავად რომ ეს გეოგრაფიული სახელწოდება გამოიღოთ საქართველოს რომელიმეში ლამაზეს რეგიონში, ნებში აღარ აქვს მნიშვნელობა, როდესაც
ამ შემთხვევაში საჭირო ინფორმაციას შეეხებულ გეოგრაფიულად შეიძლება ახლა კახეთში არა, მაგრამ თუ უბრალოდ იქაც იქ პრობლემებზე საუბრობდნენ გურშიც და საკვალ სისტემური პრობლემა არის და არ არის ხოლმე სტატისტიკაც ამას მიუთითებს ზუსტად, რომ ჩვენი მედიები ყველა რეგიონიდან ითხოვენ, რა თქმა უნდა, მედიები არა მხოლოდ თქვა თავისი საკუთარი რეგიონიდან, არამედ შეიძლება ცენტრალური უწყებებიდან თუ სხვა რეგიონებიდან იმის მიხედვით რა თემაზე მუშაობენ, ითხოვენ ინფორმაციას და ყველა რეგიონში, როგორც კოლეგა აღნიშნავს, არის მსგავსი მდგომარეობა ჩვენ სტატისტიკასაც რო გადახედოთ, ჩავიაროთ რეგიონების მიხედვით. ნახევარზე დაბალია პასუხების დაბრუნებული პასუხები და იმისი ნახევარია კიდევ სულოფირი პასუხები და ეს არის ყველა აბსოლუტურად ყველა რეგიონში საქართველოს პარკში. აქვე უნდა აღნიშნოს ალბათ ისიც, რომ ჩვენ კი ვითხოთ ხშირად საჯარო ინფორმაციას, მაგრამ გარდა საჯარო ინფორმაციის გაცემისა, საჯარო წევებს ვალდებულება აქვთ ასევე რომ პროაქტიულად გამოაქვეყნონ ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელიც არ ქვეყნდება. თქვენი ერთ-ერთი კვლევა იყო, რომელიც ამ თემასაც ეხებოდა და იქაც ერთ-ერთი მიგნება ის იყო, რომ მაგალითად ასპინძის მუნიციპალიტეტს, რომელიც სამსაჯავო ხელში მდებარეობს, საერთოდ არ აქვს ვებ-გვერდი და ის ასე ვთქვათ მოქალაქეებს მცირედ ინფორმაციას აწვდის ხოლმე და ხოლმე თავის Facebook გვერდის საშუალებით, რაც ბუნებრივია ვერ გამოაქვეყნებს იმ ოფიციალურ დოკუმენტებს, რაც პროაქტიულად ევალება რა ვთქვათ გამოაქვეყნოს ოფიციალურ ვებ-გვერდზე. და აი ამაზე მინდა კითხოთ, რამდენად არის ვთქვათ პრაქტიკა იმისა, რომ ვთქვათ ქვეყნის მასშტაბით მუნიციპალიტეტების მერიები ან სხვა საჯარო უწყებები ამ ინფორმაციებს თავიანთ ვებ-გვერდებზე აქვეყნებენ? ეხლა ის კვლევა, რომელიც შაშანდელია თქვენ საუბრობთ, ის ერთ-ერთი კომპონენტი იყო და ერთ-ერთი მიგნება მიმართულებით, იმიტომ რომ ზოგადად ის შეეხებოდა ქვეყანაში დეზინფორმაციული ინდექსის რეგიონებში ჩაჭრილ მიხედვით შეფასებას, რომელიც კითხვის ფორმატი იყო და ინტერვიუს ფორმატი, მათ შორის, რა თქმა უნდა, ადგილობრივ ექსპერტებთან დაკავშირებით, რომელიც ყველაზე უკეთესად იცის მის რეგიონში რა ხდება, ანუ მედიის და გამოხატვის თავისუფლების დაკავშირებით თუ არაპირდაპირ აქვს მნიშვნელობა. ერთ-ერთი თქვა მნიშვნელოვანია საზოგადოების ან რაც დეზინფორმაციის წინააღმდეგ განკვლევა უნდა მოხდეს, ანუ ამოიცნო ადამიანმა ის არის დეზინფორმაცია, წყაროს მიაქციოს ყურადღება და ასე შემდეგ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა იყო თვითონ თქვა ადგილობრივი ხელისუფლები, წარმომადგენლები რამდენად პროაქტიულად აქვეყნებენ ინფორმაციას და მონაწილეობენ მათ შორის ისეთ ღონისძიებებში, რომელიც მედია წიგნიერებას ზრდის და დეზინფორმაციის წინააღმდეგ არის მიმართული. სამწუხაროდ ისეც მსგავსი კვლევაც სუბრივათაც უნიკალური იყო, ამიტომ რეგიონებში ჩაჭრილად იუს ადგილობრივ ექსპერტებთან სპეციალური მეთოდოლოგიით შემუშავებული, საერთაშორისო აღიარებული მეთოდოლოგიით შემუშავებული კვლევა. ცხადყო, რომ საერთო სურათში თუ შევხედავთ ხელისუფლების ქმედებები, რომელიც ხელს უშლის მაგალითად მედიის საქმიანობას, საჯარო ინფორმაციას არ გასცემს, ეს ყველაფერი საბუთჯემში ქმნის ნოყიერ ნიადაგს დეზინფორმაციისთვის. ერთი სხვა მაგალითად იმ კვლევის პარტნიორებს ეს გამოიკვეთა, საზოგადოების ინფორმირებულობას ხელს უშლის მაგალითად ახლა მიმდინარე კვლევა რო არის და ეს ყველაფერი არის ეს მნიშვნელოვანი კომპონენტები დემოკრატიული საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვირჩევთ, წყარო ხელისუფლების ჩვენ ვართ და მნიშვნელოვანი ჩვენს მიმართ იყვნეს ანგარიშვალდებული და ხელისუფლება უნდა ემსახურებოდეს თავის მოსახლეობას. და როდესაც პრობლემების იდენტიფიცირებას ახდენ და ერთ-ერთი არის პროპაგანდასთან, რუსულ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა და ნაცვლად იმისა, რომ ყველა ერთად ვებრძოლოთ ამ პროპაგანდას, მოსახლეობის წიგნიერება, მედია წიგნიერება, გავზარდოთ ცნობიერება და ასე შემდეგ, ჩვენ გვაქვს შიდა დეზინფორმაცია და იგივე თქვათ ყველაფერი თქვენთან კავშირში, იგი რუსული კანონის დროს, კახელობის დროს რა ხდებოდა. და შარშან საერთოდ არ მარტო ადგილობრივმა ორგანიზაციებმა მოახდინეს და თქმედი ახდინენ სახელმწიფოს წარმომადგენლების მიერ გავცელებული დეზინფორმაციო ნარატივის იდენტიფიცირებას და მოსახლეობის ინფორმირებას, რომ ეს არ არის სწორი და ასე შემდეგ, მეტას ანგარიში პირდაპირ მოხდა, რომ ხელისუფლების სტრატკონთან დაკავშირებული პირი თვითონ იყო ჩართული ორგანიზებას უწევდა, თქვა ანტი დასავლ და პრორუსული ნარატივების სამწუხარო იყო ამის ნახვა ნამდვილად. აი პრობლემებზე საუბრისას აუცილებლად ვეხებით ხოლმე ბუნებრივია ამ პრობლემის გადაწყვეტის შესაძლებელ გზებს, რომელსაც ვხედავთ, ხო?
რა შეიძლება იყოს თქვა ამ საკითხის ადვოკატირების გზა, როგორ უნდა მოგვარდეს პრობლემა გარდა იმისა, რომ საჯარო უწყებებმა არ უნდა გამოხატონ ნება, არამედ უნდა შეასრულონ მათი ვალდებულება. პირველ რიგში ის, რომ როგორც მოქალაქეები, რა თქმა უნდა, ასევე მედია ცხადია თავისთავად, არ უნდა შეჩერდნენ, იმიტომ რომ აი ხშირად შეიძლება გამოისმინოს, რაღაცა მაინც ხო არ გვაძლევენ ინფორმაციას, მაგრამ ნუ ეს არ არის მიზეზი იმისთვის, რომ მედია, ჟურნალისტებმა თქვა წვიტონ ამ ინფორმაციის გამოთხოვა, იმიტომ რომ ამითი პირიქით რაღაცნაირად უკვე კიდევ უფრო მეტად შეიძლება მისცემ მოდუნების საშუალება საჯარო უწყებებს და უბრალოდ საკუთარი ასე ვთქვათ, აი ამ არასწორი პრაქტიკების გამყარების შესაძლებლობა და ეს უბრალოდ არ უნდა მივცეთ, ანუ მაქსიმალურად უნდა შევაწუხოთ ისინი, ანუ შეწუხება გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად უნდა გამოვიყვანოთ თავიანთი, ასე ვთქვათ, იმ კომფორტის ზონიდან, რომელიც შეიქმნეს იმით, რომ აი უბრალოდ არ გაძლევენ ინფორმაციას იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელთა შესახებაც საზოგადოებას სჭირდება ინფორმირება და რომელთა მიღმაც შეიძლება იდგეს ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც ანუ მერე ქმნის უკვე ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან საკითხებს ასევე მოქალაქეთა ინფორმირებულობის და გადაწყვეტილების კუთხით. ამიტომ ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს არის, რომ განსაკუთრებით მოქალაქეებს, ანუ ჟურნალისტებთან ეს რა თქმა უნდა არ არის საჭირო, იმიტომ რომ ჟურნალისტებმა ძალიან კარგად იციან რა, რომ ეს საჭირო და მნიშვნელოვანია, მაგრამ მოქალაქეების შემთხვევაში ჩვენ ვთქვით, რომ ისინი ამ მიმართულებით წავახალისოთ, იმიტომ რომ თუმცა ჟურნალისტებსაც სჭირდება თქვენი ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და გამხნევება. ისინი აღარ ის თქვენს ანუ ჩვენს ქონდა ეს განცდა, რომ ჩვენი დახმარებით, განსაკუთრებით რეგიონულ მედიებს, პატარა მედიებს, რომელსაც არ გააჩნიათ დიდი რესურსი და ხშირად ერთიან ორი ადამიანს ძალის ხმევაზე დგას, ჩვენი ასე ვთქვათ, ხელშეწყობა იქნება თუ დახმარება საგრძნობლად უსუფუქებდა საქმეს და საფიქრავს იმ კუთხით, რომ ეს ყველაფერი მოსამზადებელი და ასე ვთქვათ, პროცესი არის და მოითხოვს დაგვირვებას, მიყოლას და ასე შემდეგ. მედიებს ზოგადად ფინანსური პრობლემა კიდე ერთი ექსისტენციალური პრობლემა არის, ეს მიგულია ასე ვთქვათ ადამიანურ რესურსებთან და ამიტომ ამ პროექტის მიზანიც იყო ის, რაღაცა მედიამ არ იცის და ასე შემდეგ, პირიქით იცის და დავეხმაროთ და ვისაც ვთქვათ ნაკლები რესურსი დრო აქვს, რომ სხვა საქმეზე კონცენტრირდეს და ეს ტექნიკური ბიუროკრატიული საკითხი რაც არის, წერის მომზადება, გაგზავნა მე თვალყურის დევნება და ასე შემდეგ, მოამზადო, დავეხმარო და პლუს ამას იგივე კერძო პირებს, რომლებიც პროფესიულად თქვათ მედიის სფეროში მუშაობენ, ის ანიშნავს, რომ მათაც არ გვეხმარებით ამ ეს ინფორმირებას დის და თან პროაქტიულადაც ეხმარებით და აჩვენებთ თქვათ ის პრაქტიკა არსებობს გამოთხოვასთან დაკავშირებით. და ისინი შედავენ იმ წარე რეალობას, რომელშიც დღეს მედიას და სამოქალაქო სექტორს უწევს საქმიანობა და ამ ეტაპზე თქვათ იგივე საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით. დიახ. და კითხავთ ასევე, აი ის რომ ინფორმაციას გამოვითხოთ და პასუხს ვერ ვიღებთ, ეს არ არის ასე თქვათ დასასრული, ხო? არის ამ ინფორმაციის ვერ მიღების გასაჩერების არაერთი გზა, რომელიც როგორც მედიის წარმომადგენლებს, ისევე მოქალაქეებს შეუძლიათ რომ გამოიყენონ. როგორ გითხრათ ამ შესახებ და ურჩიოთ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს კოლეგებსაც, რაღაც როგორ შეუძლიათ მოიხსენ ასე. კი ბატონო, ეს არის უფლება, რომლის ვალდებულება აქვს, რომ ანუ დაიხმაროს, მიაწოდოს ინფორმაცია. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ არ გაწოდებს, შეიძლება თქვა ზემდგომსთან იჩივლო ან მერე წახვიდეს სასამართლოში. ჩვენ პროექტის ფარგლებში ეს არ არის გათვალისწინებული, თქვათ იურიდიული დახმარება, თუმცა აქ ყოველთვის საუბარი უფასო დახმარებაზე, თუმცა არსებობს პარტნიორი ორგანიზაციები, რომელთანაც გვაქვს ჩვენ საუბარი, კომუნიკაცია და თუ ეს ადამიანი, რომელიც ამ მედიის წარმომადგენელს ჩვენ მოგმართავს და არ მიიღო ინფორმაცია და გადაწყვეტილებას მიიღებს, რომ მიმართოს სასამართლოს, მაშინ ჩვენ გადავამისამართებთ პარტნიორ ორგანიზაციასთან. ზოგადად აქაც სერიოზული პრობლემა არის, თქვათ IDF-ის ანგარიშიც იყო, დაახლოებით 2 წელიწად ნახევარი გრძელდება სასამართლო პროცესი
საჯარო ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებით. ანუ ერთი როგორ მოგაწოდა უწება, მის ვალდებულებას შეესრულა, მიდიხა სასამართლოში. ეს მედიისთვის, სამხრეთ სექტორისათვის და საბუნებრივი მოქალაქისათვის უმძიმესი შედეგია, როდესაც დღეს რაღაცას აქტიური თემა განიხილა, მოითხოვ ინფორმაციას და ელოდები ამდე ხანს. და არ საბუნებს ამას თუ გაითვალისწინებ თავად სასამართლო რამ მდგომარეობაში არის, ამდენად შეესაბამება მაღალ ევროპულ სტანდარტს, რომელიც დაკვეთაც საზოგადოებაში არის, იმიტომ რომ ეს ევროპული ინტეგრაციის მხარდაჭერა საბუნებრივი ნიშნავს მოქალაქეებისათვის, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში მიიღონ ისარგებელ, რომელსაც მაგალითად იგივე გერმანიის მოქალაქეები ხედავენ და უყურებენ არჩევნებს შეეხება, არ ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენება და ეს საჯარო ინფორმაციის მიწოდება და ეს სასამართლოს ლების გაწელვა, რა თქმა უნდა, ძალიან და მთელი რიგი დაუსაბუთებელი ისენი და არის შემთხვევებიც, რაც აღასრულებენ სასამართლო გადაწყვეტილებას. ამიტომ საბოლოო ჯამში სერიოზული გამოწვევა არის ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, რომელიც ჩვენ შევარჩიეთ და კიდევ ერთხელ აი ეს აფასულდა ხოლმე გიფს მთავრდება, მაგრამ ამ ეტაპზე არსებული მონაცემები, რომელიც შესაძლო არ არის და სულ დაგვეკითხება, მაგრამ ტენდენცია, ну, ცალსახად ნეგატიური, ანუ ხელისუფლება გასულებს მის მიმართ აქსებულ სამართლებრივ ვალდებულებას. და ასევე მიუთითებს, ასევე ეს გულისხმობს იმ გვაჩვენებს, რამდენად გამჭვირვალეა, რამდენად გამჭვირვალეები არიან სახელმწიფო უწყებები. და ვაქვე დამატებით რუსული კანონი, რომელიც ხა არის პირდაპირ საფრთხე და როგორც არაერთხელ შეფასდა დემოკრატიისთვის გამომთხრელი კანონი, რომელიც იმედია ეს არის კანონი, რომელიც საქართველოს მოსახლეობის ნებას პირდაპირ წინააღმდეგ, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა 85 და შემდეგ პროცენტი და ეს აქციები ხომ ნახეთ, ან სხვადასხვა ჯგუფი, სხვადასხვა პოლიტიკური გემონების ჯგუფი, სხვადასხვა ასაკის და ასე შემდეგ პროაქტიულად აპროტესტებდა და აპროტესტებს. ვუყოთ ყველა პროტესტებს თავისი დინამიკა, ეხლა ფეხბურთია და ჩვენ ბიჭებმა ძალიან გაგვახარეს. იმიტომ რომ ის ჩვენი არჩევანი არის ევროპა. ამიტომ თუმცა წინ გვაქვს დიდი ამბები, ჩვენ მოვალეობას ასრულებთ და ჩვენი არჩევანი არის ევროპა და ხელისუფლება უნდა გააცნობიეროს ეს. ეს არამხოლოდ მათი ისტორიული, თქვა შეფასება მოხდება მინ რა შეასრულა, არამედ ეს ყოველდღურად მოხდება დღესაც ასახვა იმაში, როგორც შეფასებაში და დამოკიდებულებაში. ევროპა ჩვენი არჩევანია. ნამდვილად. წინ ევროპისგან. მადლობა ძალიან. ევროპას არ რუსულ კანონს. მადლობა ძალიან დიდი. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებდა სტუმრად ყვა და მედიის ინფორმაციისა და სოციალური კვლევების ცენტრის ხელმძღვანელები მამუკან დღულაძე და ეკა ბასილაია. მადლობა ძალიან დიდი რომ სტუმრობდით და საუბრობდით მედიის თავისუფლებისა და მოქალაქეთა მონაწილეობის ხელშეწყობა საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის გზით პროექტზე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გვისურვებთ და შეხვედრამდე. დიდი მადლობა. თქვენ მადლობა და კარგი ცდილებით.